Carteri. Lejava. Ეხლა წეგან წუჩესვენებაზე ვაპარაკი, მიდიოდა ძირითადად დაცვაზე, გიორგი კვეტენაძე იძახდა, რომ დაზღვევა გაკეთესო, კარგად და მშვიდათო, დავიძახოთ ბლოკების დროსო, ანუ ბლოკია რომ დაიყვირო უბრალოდ, რომ ხედა რომ შენი მოთამაშე, რომელსაც შენ იყვან ადის და ბლოკს უყენებს შენს მოთამაშეს, შენს თანაგუნდელს ამ შემთხვევაში უნდა დაუძახო ყოველთვის, რომ ბლოკია და ახვიდე, დააზღვიო, აიყვანო ზემოდ მოთამაშე და ჩამოხვიდე შენს მოთამაშეზე დაბრუნდე. Უკვე გიორგი კვეტენაძე არის ბურთან ჭოჭუა. ბოლომდე შევა, ესეც არის. თვალიშვილმა ძალიან კარგად ითამაშა, სად გაწია ხელი ეხლა და სად დაიჭირა ბურთი. დაჯარიმდა ლეჟავა ეხლა. თუ არ ვცდები, თვალიშვილზე დიახ, თვალიშვილზე დაჯარიმდა. იულიჩი შემოდის მოედანზე ლადო სუხიშვილის ნაცვლად. სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდი განაახლებს მაჩს გიორგი კვეტენაძეს, შეუძლია სროლა, თუმცა ძალიან კარგი გუნდური მოთამაშეა. ეს ყოველთვის პასაკეთებს იქ, სადაც საჭირო არ და სწორკალად ბურთს ამოშობს. ეს არის ჩემი აზრით უპირველეს ყოვლისა დასაფასებელი. ლეჟავა. წივწივაძე. ცოტა უნდა გააქტიურდეს ბექა ალბათ. აი, ჩემი დასტური, ჩემი სიტყვების დასტური, ეხლა დამეზუსტა. ბეკა წივწივაძე. გასრავოთ. 18-19-ია წინ უკვე დინამო არის. სამუილოვიჩი. უნდა ეს როზა ჩააგდოს ეს ბურთი, ესეც არის. 20-19. ლეჟავა. აი, კვეტენაძე ძალიან კარგად მიხვდა ეხლა როგორ ასაკეთებდა კეიდია და მოთამაშის შორის გამოზრდა და დახვდა ბურთს წინ. ოჭუამ ჩაჭრა ბურთი და ბურთი დარჩა დინამოელებს. 6 წამია. 6 წამი დარჩა დინამოს შეტევისთვის. ძალიან ცოტა არის და ყურადღებით იყვნენ ეხლა თითოეული კალათბურთელი მოედანზე. ორივე გუნდის, რა თქმა უნდა. იოლიჩი, ლეჟავა, უჯარიმოთ უნდა ითამაშოს ეხლა სამედიცინო უნივერსიტეტმა. ძალიან კარგად ითამაშეს. ყოჩა, ეს ორი ქულა არის ჩემი აზრით ლეჟავას დამსახურება. 90% გააკეთა ამ კალათბურთელმა, ძალიან ლამაზი პასი გააკეთა და დასაფასებელი ეს, რა თქმა უნდა. პირველ აშვილი შემოდის მოედანზე, ალბათ ის შეცვლის წინვალედ ითამაშა კვეტენაძემ, თუმცა ფეხი დაუცდა მას ერთ მომენტში, ძალიან ლამაზად ითამაშა, შეეძლო თვითონაც ჩაეგდო ეხლა, უბრალოდ დაეტენა ბურთი, ესე რომ ვთქვა, მაგრამ ლამაზად ითამაშა, თუმცა არ გამოვიდა, ყველაფერი არ გამოუვა, რა თქმა უნდა, ვერცერ კალათბურთელს. ალხანაიძე შემოდის მოედანზე და პირველ აშვილი სამედიცინოდან პირველაშვილი ახანაიძიდან, ახანაიძე დინამოს შემადგენლობიდან. თვალიშვილი თვითონ უნდა ითამაშოს ეხლა, შეუძლია ეს მას, ესეც მოხდა. პირველაშვილი ალბათ შეცვლის კვეტენაძეს ან ილიჩს. უფრო კვეტენაძეს, იმიტომ რომ ერთი პოზიცია არის. არა, თვალიშვილს ცვლის, იმიტომ რომ სროლელი კაცი ისვრის. სროლელს ცვლის. თუმცა არა. გადაიფიქრა პირველაშვილის შემოყოლა, ცოტა უცნაური გადაწყვეტილება, არ ვიცი რატომ, ხო, არ არის ეს კარგი, როდესაც მოთამაშე წამოდგება ფეხზე, ელოდება, როდის შევა მოედანზე და ამ დროს დაგვსვავს. ეთყობა ესე არის, თუმცა აყენა ის კახა შეგელია და კომიკური სიტუაცია იყო ეხლა. ბოლოს გადაწყვიტა. ხო, თავის ტაქტიკურ მონახაზში, რომელიც ეხლა აი ამ მომენტში იყო საჭირო, დვალიშვილი აღარ ჩდებოდა. და შემოვიდა ეხლა დვალი პირველაშვილი, ალბათ ესე გადანაწილდება მოთამაშეების ნომრიანობა, სულზე გამოსახულ ნომრებზე არ მაქვს ლაპარაკი, ალბათ მიხვდებით. პირველაშვილი დადგება ან 4-ზე, ან 3-ზე, შესანიშნავად ითამაშა სამუილოვიჩმა და ორი ქულა დიახ. ანუ გიორგი კვეტენაძე დადგება ალბათ 3 ნომერზე, პირველაშვილი 4-ზე, ილიჩი 5-ზე, ჭოჭუა სამუილოვიჩი პირველ მეორე ნომერს გაინაწილებენ. ლეჟავა ძალიან კარგი და ძალიან სიმპათიური მოთამაშე. სანაძე, ალხანაიძე. დუდამ წინვალედ ითამაშა, თუმცა ბურთი დარჩათ. მე რატომღაც გგონია, რომ ბურთი უნდა დარჩენოდათ ეხლა დინამოელებს. არ ვიცი, შეიძლება მომეჩვენა.
თასმებს იკრავს ახლა სამოილოვიჩი, შეჭერდა თამაში სწორედ ამის გამო. სამოილოვიჩია ბურთან 33-23, 6 წუთი და 55 წამია პირველი ტაიმის დასრულებამდე, ანუ მეორე პერიოდის დასრულებამდე. სამოილოვიჩი ძალიან ლამაზად და ძალიან კარგად ითამაშა. ყოჩახ შესანიშნავი იყო. შესანიშნავად ითამაშა. გარბენის ზღვარზე იყო ახლა ეს კალათბურთელი, თუმცა ძალიან კარგი იყო ახლა მომეწონა მისი ეს შესვლა. სანაძე ცოტა უნდა გააქტიურდეს ეს კალათბურთელი. კეიდია, ლეჟავა, იოლიჩი, ყოჩა ღალხანაიძე, სადახტა ეხლა ეს კალათბურთელი, როგორ იბრძვის, ყოჩა. არ არის ეხლა ეს ბიჭი ძალიან მაღალი სიმაღლით თავის პოზიციასთან შედარებით, მაგრამ იმ ხელაზე ხდება, რომ თავის სიმაღლეს უკვე ჩრდილავსა ბევრ 210 და ბევრ 207 და 205 ჯობია თავის სიმაღლის გამო, ნახტომის გამო უკაცრავად. ალხანაიძე, ნახოთ, გამოიყენებს თუ არა ორსაჯარიმოს. პირველი ვერ გამოიყენა. 25-23 წინ სამედიცინო უნივერსიტეტია, წინ მედიკოსები არიან, ესე ვიტყვი ხოლმე შემოკლებით. მეორე გამოიყენა 25-24. ჭოჭოა. აი, სწორად ვთქვი, პირველაშვილი 4 ნომერზე დგას, თუმცა ილიჩი არის იქით 3-ზე, არ ვიცი. თავისუფლება ალბათ წინვალია, პირველაშვილი შეეძლო დაებრუნებინა ახლა პირველაშვილის, ძალიან კაი, სწორედ ამას ეუბნება ახლა, რომ დამი დაგებრუნებინაო პასი, იმიტომ რომ ძალიან კარგად შევიდა ახლა იქ, შეირბინა მოწინააღმდეგეს 3-წამიანში. ალხანაიძე შეგრეთ ბოლომდე იბრძვის ეს კალათბურთელი, დასაფასებელი ახალგაზრდა მოთამაშისათვის. სამოილოვიჩი და ჩააგდო 3-ქულა 28-24. არტერი ემზადება შემოსასრულებლად. ნამდვილად არ არის დინამოს ლეგიონერებისთვის საუკეთესო მატჩი ჯერჯერობით, რაც ამ კალათბურთელებმა სოხუმის წინააღმდეგ ითამაშეს, ეს იყო ფენომენალური ნამდვილად. კეიდია კვეტენაძის წინააღმდეგ შესანიშნავად ითამაშა კეიდია. წინვალედ ითამაშა ამ შემთხვევაში. ჭოჭუა კვეტენაძე, სამოილოვიჩი. ეს ვრის აღ. უყურადღებობა მეტი არაფერი ამ შემთხვევაში. ხო, რო გაიხედა ილიჩი, დაიჭერდა იმ ბურთს, იმიტომ რომ თავზე გადაუვარ 1 სანტიმეტრით აცაცა თორე თავში მოხვდებოდა ეხლა ბურთი. ალხანაიძე გავიდა, კეიდია გავიდა, მოედნიდა და შემოვიდნენ ციმცივაძე, იულიჩი, ციმცივაძე შემოდის უკაცრავად ალბათ ლეჟავას ნაცვლად, იულიჩი და ზესევიჩი შემოვიდნენ მოედანს, კარტერი უკაცრავად. ჯარიმავის სანაძეს მესამე პერსონალური, აი ეს უკვე ძალიან ცუდია. დინამოსთვის მეორე პერიოდში უკვე 3 ჯარიმა აქვს დუდა სანაძეს. ეს ტექნიკური შეიძლება იყოს ახლა, ესე რომ შევიდა მოედანზე, არ შეიძლება პირდაპირ შესვლა. 28-26 წელს სამედიცინო უნივერსიტეტია, ბომბარდირებს რაც შეეხება სამჯერ, რა თქმა უნდა ძალიან დიდი დროა აქამდე, სანამ ბომბარდირებს გამოვაცხადებდი, მაგრამ სამოილოვიჩია 9 ქულით სამედიცინოს შემადგენლობაში და დინამოს შემადგენლობაში არის 13 ქულით უკვე ქეინუ კარტერი. 13 ქულა უკვე მეორე პერიოდში ძალიან ბევრია. კოკა ტომარაძეს ალბათ ინახავს, ჭკვიანური არის ჩემის აზრით. ის რო კოკა ტომარაძე ზის ახლა სკამზე, დარწმუნებული ვარ მესამე პერიოდში შემოვა საერთოდ კალათბურთში. ესე დაუწერელი კანონი მოქმედებს, ვინც მოიგებს მესამე პერიოდს, ის იგებს თამაშს. ესე ხშირად ხდება ხოლმე. ილიჩი უნდა გაჩერდეს, ესეც მოიქცა ყოჩა. კვეტენაძე შეეძლო ახლა რო დაემორჩილებინა ბურთი. ეს ბურთი დაემორჩილებინა, დარწმუნებული ვარ თავზე გადაახტებოდა ყველა კალათბურთელს, ვინც იქ იდგა ახლა. ციმციმაძე კვეტენაძე მოხსნა ბურთი. ლეჟავა, უბრალოდ ჭოჭუა მაპატიეთ. ჯარიმა ზესევიჩს. ორ პერსონალურ ჯარიმას ისვრის ახლა ჭოჭუა. აი, მინდა გავამახვილო ყურადღება ერთ რაღაცაზე. 4 წუთი და 7 წამია დარჩენილი მეორე პერიოდის დასრულებამდე და ერთი ჯარიმა აქვს მიღებული სამედიცინო უნივერსიტეტს. ეს არის ძალიან კარგი. ანუ ამ პერიოდში მაქ ლაპარაკი.
ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ დაცვაში თამაშობ ძალიან სუფთად და ძალიან კარგად. ზესევიჩი ათამაშებს ბურთს. ცოტა უცნაურია არ ვიცი რა ხდება ახლა. ციციბაძე, კარტერი. კეიდია. აუშვა. ციციბაძე, ვერ ჩააგდო კვეტენაძემ ითამაშა ბწყინვალედ ახლა დასაბასებელია მისი ეს აქტიურობა ახლა. სამილოვიჩი ლავიგია ბურთან გაუშვა და ჩააგდო. ეს იყო ბომბა. 32-26. ეკა წივწივაძე არის ბურთან დვალიშვილი ემზადება შემოსასვლელად, არ ვიცი ალბათ ან ილიჩ შეცვლის ან კვეტენაძეს. გონი ილიჩს, იმიტომ რომ არ დაუსვენია კავალბურთოს, მარც კვეტენაძეს დაუსვენია მაინც და მაინც, მაგრამ რატომღაც გონია რომ აქტიური არ არის ძალიან ახლა ილიჩი. აი სწორედ ახლა აქტიურობს. ჭოჭუა პერიმეტრზია, პირველაშვილი შეხედეთ, კვეტენაძე გადავა ახლა პირველაშვილზე, ბურთი ესეც მოხდა, გაუშო სამქულიანი და ჩააგდო. ჩააგდო. აი რაც თქვი, რაც თქვი. ის მოხდა ზუსტად. ოჩახ ბიჭებო. დარწმუნებული ვარ. სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპაბეთი. აგვიდა რა ყველა სიტუაციაში თამაშობ გუნდურა. კალსანზე ვერ მოვიდე რა. არ მინდა არავის უცხოს გუნდურა თამაშ. აა დაცვიდან ვითამაშე. თვითო მოხდა კიდე. რა გიყვება დაკითხვა. და მე ხარ უბრალოდ დაცვიდა. ამოიტანე ბურთი და მე რჩავი, თავიდან მოიწყო. მოიგო ბურთი და გილი და მე რჩავი. ე, არ შემოქცე და ვისე მოქცე. საინტერესო საუბარი ქონა კახაშენგელიას თავის შეგირდებთან ახლა. აი ზუსტად ამიტომ ვაფასებ ამ წვრთნელზე, ამ კალათბურთელზე, ამ ადამიანს, რომ არ მინდა არავის 24 კულა ითამაშოთ გუნდურა და დაცვიდან ამოიტანეთ ბურთიო. ეს არის ნამდვილად წვრთნელის ძალიან დიდი პლუსი, რომ აი პირველაშვილმა ბწყინვალედ ითამაშა ახლა, ძალიან კარგად დაასგვია კვეტენაძე. ციუციბაძე, კარტერი შემოტრიალდა და ვერ ჩააგდო. თუმცა კვლავ დინამო მოხსნა ბურთი და ციუციბაძეა და ჯარიმდება არა. დვალიშვილი. სამუილოვიჩი. შესანიშნავა ჭოჭუა, თუ ჩააგდო. ვერ ჩააგდო და წინ ძალიან ცუდი პასი იყო, თუმცა პირველაშვილი ახლა. გარბენს გავდა, მინდა თავიდან გავიმეოროთ ახლა ეს მომენტი, მთელი სპორტის სასახლე ამას ყვიროდა ახლა გარბენს, თუმცა არ ვიცი ახლა შეიძლება არიყო. ძალიან კარგად ითამაშა თვითონად დინამოს კალაბურთელებმა, გასაკუთრებით ბექა წივწივაძე უნდა აღნიშნოთ ახლა. პირველაშვილი უნდა დააწყნა რომ თამაში 35-28 2 წუთი და 1 მიასედია დამთავრებამდე მატჩის მეორე პერიოდისა. შეგახსენებთ რომ ამ მატჩს წარმოგიდგენთ ევროპაბეთი. დიდი მადლობა მინდა მოუხადო მათ ამისთვის, ასევე აფხაზეთის ხმას უდიდესი მადლობა, რომ მოგცა იმის საშუალება, რომ საქართველოს სუპერლიგას უყუროთ, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ხალხმა უნდა გაიგოს, საქართველოსში ძალიან მაღალ დონეზეა უკვე კალათბურთი. კვეტენაძემ მოხსნა ბურთი, ყველა ასკლეტილ ბურთის ხსნის ახლა, ეს ძალიან კარგია და ამიტომ რა თქმა უნდა დიდ პატივს სცემს ის კახაშენგელია მას. სამუილოვიჩი ძალიან კარგად თამაშობს ბექა წივწივაძე, რომელიც დაცვაში შესანიშნავია ამ შემთხვევაში და ყოჩახ მის დამსახურება ეს ბურთი ახლა რომ სამუილოვიჩმა ვერ ჩააგდო. კარტერი და გარბენი იყო ნამდვილად. უკვე ეს აღარ შეიძლებოდა ახლა. ჭოჭუა კვეტენაძე ის როლა და ვერ ჩააგდო. აღარ მიდის კალაბურთელები ხა კალაბურთელებს როლა. დინამოს წაუვიდა თამაში და ამ შემთხვევაში ყოველთვის
ოლოთის უნდა ითამაშოს საშუალოდან, იმიტომ რომ ხოხედა რომ პერიმეტრები არ მიგდის, უნდა ითამაშოს საშუალოდან ოლოთის. სამედიცინოზე მაქვს ახლა ლაპარაკი. დინამოს ყველაფერი გამოსდის ამ შემთხვევაში ახლა. სამუილოვიჩი. ჟვან გირაძე შემზადება შემოსასრულა დამავიწყდეს კალაბურთელი, იმიტომ რომ არის სკამზე ის ახლა არ შემოსულა მოედანზე კალაბურთელი, რომელიც ძალიან კარგი მოთამაშე, ალბათ კვეტენაძე შეცვლის, დაიღალა ეს კალაბურთელი. წივწივაძე, ყოჩახ, ბრავო, ბრავო, ბრავო. შესანიშნავი თამაში ბექა წივწივაძისა, ყოჩახ. აი ეს იყო პერიმეტრებიდან უაზროს როლის გამო. კახაშენგელია მუთხრა, რომ გუნდურად ითამაშეთო. არ მინდა თქვენი 20-24 ქულაო, ამათ მარაკნეს. ადგნენ და სამქულიანები ესროლეს ახლა. ყველა ასე ცუდად რო თქვა ჯარგონით გამაზეს. პირწმინდა შეასრულეს, აი ცუდაც ეს. პირწმინდა შეასრულეს მწვრთნელის დავალება რა. რა თქმა უნდა ხუმრობ. პირველაშვილი კარტერი კვეტენაძემ აიღო, ძალიან კარგი ჯარიმა და დროული ჯარიმა ეხლა. შვანგირაძე უნდა შემოვიდეს, ეხლა მე ვთვლი კალაბურთელს, რომელსაც აქ ძალიან კარგი სროლა, კვეტენაძე ემზადე გამოდის. ოჩა, ოჩა გიორგი ძალიან კარგად ითამაშა მან. ტაიმაუტი აითხოვ ეხლა თუ ჩავარდაო. ტაიმაუტი მომეციო. მაგიდას უთხრა ეხლა. კახაშენგელია, კარტერი. პირველი გამოიყენა. ნახოთ მეორეს თუ ჩააგდებს. ეს პერიოდი ალბათ მოიგო სამედიცინო, იმიტომ რომ 12 წამია მატჩის პირველი ტაიმის დასრულებამდე და არ ამგონია რომ ამ 12 წამში ბურთი დაკარგონ და კიდე იქით მიიღონ ორი ქულა, რატო რაღაცა თუ ამგონია.